მარნეულში სოფელ შულავერის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემის გადაჭრას მოითხოვს. ეგრეთ წოდებულ მარეთის უბნის მცხოვრებლები ამბობენ, რომ დაზიანებული საკანალიზაციო სისტემა ანტისანიტარიის მიზეზიც ხდება. ადგილობრივებმა საკუთარი პრობლემები უკვე გააცნეს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერ ზვია ძიძიგურს, რომელიც შულავერში ჩავიდა. შეხვედრის დროს საუბარი სასოფლო სამეურნეო და საკარმიდამო მიწის ნაკვეთების დაკანონებასაც შეეხო. მოუგვარებელია კანალიზაციის სისტემა, მოუგვარებელია წყალგაყვანილობის სისტემა. ფაქტიურად მიწებიც ისე არ ვარ, ასაფორმებელია და საბუთებია გასაკეთებელი. ეს ძალიან დიდი ხნის პრობლემებია, ერთი სიტყვით 15 წლის პრობლემებია ეს ყველაფერი. 2 კილომეტრის მანძილიდან კვირაში ერთხელ მოაქვს წყალი და იმითი ცხოვრობენ აქ. ასე ცხოვრობს ეს სოფელი. ამასთან ერთად კანალიზაცია მოშლილია, იქ საკარმიდამო მიწების პრობლემაა. საერთოდ, რა ვიცი, აი რაც ეკუთვნის ადამიანს, რომ კონდეს ყველა პრობლემა რა შეიძლება ჩამოითვალოს, ყველა პრობლემა არის ამ სოფელში. წინასწარ იყვნენ ინფორმირებული, სად ვაპირებდით შეხვედრას ჩვენ და უბრალოდ დაიარეს და დააშინეს მოსახლეობა.